ბათუმში 9 აპრილის მემორიალთან დილის 8 საათიდან სამოქალაქო აქტივისტები იმყოფებიან. ისინი ამბობენ, რომ მემორიალს ქართული ოცნების წარმომადგენლებისგან იცავენ. გმირთა ხეივანში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ, თუმცა მემორიალთან ახლოს მისვლა შექმნილი სიტუაციის გამო გადაიფიქრეს და ტერიტორია დატოვეს. ყვავილებით მემორიალი მხოლოდ მათთან ერთად მისულმა საზღვაო აკადემიის კურსანტებმა შეამკეს. მემორიალთან იმყოფებოდნენ ასევე ადგილობრივი ოპოზიციის წარმომადგენლები. გამარჯვება ხალხია! არა ხარ კარგად. ჩვენი მთავარი სათქმელი პირველ რიგში არის ის, რომ პატივი მივაგოთ 9 აპრილის მემორიალთან, მოვიდეთ დაღუპულ გმირებს. გარდა მაგისა, ჩვენი სოლიდარობა გვინდა გამოვუცხადოთ თბილისში პოლიტპატიმრების მშობლებს, რომლებმაც მთელი ღამე გაათენეს და ჩვენი აქტი დილიდან აქ ყოფნის არის ერთ-ერთი ესეც. და გარდა მაგისა, ჩვენ ვიცავთ 9 აპრილის მემორიალს იმისთვის, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებმა არ მოვიდნენ 9 აპრილის მემორიალთან, იმიტომ რომ ეს იქნება ფარსი მათი მხრიდან. ეგ არის რაღაცა მაგათი დღიური რუტინა, აი მივიდნენ 9 აპრილია და უნდა მოვიდნენ და ყვავილი დადონ. მიზანი აქვთ მხოლოდ ერთი, თორე ის რომ ამაში რაღაცა სინდისის, ნამუსის და ტკივილის გამოხატულება ეს არ არის. მაშინ როდესაც 50 ახალგაზრდა ადამიანი უზით ცუდ ტყუილად, ცრუ მოწმეებით ციხეში.